ხართ მეგობრებო, ხო ხართ ჯანზე და მაგრად, დღეს მოკლედ ვიდეო უნდა ჩავწერო, ესე იგი იმასთან დაკავშირებით თუ როგორ იღებს ტვირთს, ესე იგი დისპეჩერი საიდან იღებს, არის სხვა პლატფორმებიც, რომლიდანაც შეიძლება ტვირთის აღება, მაგრამ მე ერთ-ერთს გაჩვენებთ ისე თვალსაჩინოსთვის, თუ როგორ თქვა, თვალსაჩინოდ. Falsacinot, horror, nahot, anuro, rogor, mușaops, escuela perira, este cu atra. Mocle de saris am loadboards, cuia, d-at, esei cereba, dat, ertatra, d-at. Da, oela zi aduli, mosahmaria, este cu atra, mași magalita, ce ghidzlie, tu, caos, șeni mancana, tu, caos, șeni, tu, gap, șeni compania, șeni dazhova, șeni, dacă te oela sabuț. Da, șenit gindaru ipo, este gi samușau, e bine, șenit gizlie, ma, șenit hova și dai kira o dispeceri mara. Șenit gizlie, a seve ipo, șenit, e este tot cuat, samușau, e bine, tu irte bine, da, liena duilia. Da, brot, șenit ci deva, este gi didihnis, camut stili, compania una condesano, e tian urzaliani maintro, gendos titon, este gi. Brokeri. Moklet. Ai sari ძალიან ადვილი API. Ai აქსევი წერია ჩვენი ადგილმდებარეობა, ესე იგი ჩვენი ადგილმდებარეობიდან იღებს 150 მილს deadheads, ანუ deadhead-ი ნიშნავს ჩვენი ადგილმდებარეობიდან 150 მილის რადიუსზე, ანუ გარშემო, ესე იგი 150 მილის რადიუსზე ეძებს deadhead-ი ნიშნავს, ანუ ტვირთამდე მისასვლელ დროს. Ესე ეძახიან აქ, ესე ეძახით, ესე ვთქვათ რა. Ხო და ამ 150 მილის რადიუსში იპოვის, ესე იგი სამუშაოს. Და აქ აწერია დაბლა enter a destination. Destination ნიშნავს სად უნდა, სად გინდა რომ მიიტანო. Штати, რომელ штатში გინდა რომ მიიტანო, ესე ვთქვათ რა. Ამას რო დავაწვევით, მაგალითად გვინდა მივიტანოთ ესე იგი ვთქვათ კალიფორნიაში. Შენდე დავატირებთ კიპოვის. Ესე იგი კალიფორნია. კალიფორნია PA ოგიჟია ისო. კალიფორნია CA. Მოკლედ კალიფორნია სიტი, ანუ კალიფორნია ალბათ სირია, არ ვიცი, კალიფორნიის ქალაქი კალიფორნია, კალიფორნიაში, მთავარია რომ შტატი ამოგვიგდო კალიფორნია, კალიფორნიაში იპოვის, ესე იგი უბრალოდ კალიფორნიაში მისატან სამუშაოს იპოვის ჩვენიდან 150 მილის დაშორებით, ესე ვთქვათ, შემოგარენში თუ რამე იქნება. Da, კალიფორნიაში წასაღები ტვირთი იქნება ეს, რასაც ვიპოვის აქ რა, ესე ვთქვათ რა. Აქ წერია standard vans, ანუ სტანდარტული ჩვენ როგორიც გვაქვს ესეთი, მაინც დავაჭერ აქ და ესე იგი ვნახოთ, გვიჩვენებს all, ანუ ყველაო, searching by truck type, when searching for loads by truck type, you can search for all equipment types or narrow your search to only specific types of equipment. Ჩვენ გვინდა only, იმიტომ რომ ჩვენ ყავს ესე იგი dry van-ი. Და აი ხაწერია, ესე იგი რაღაცა ისენი არა აქვს მნიშვნელობა, მოკლედ ტვირთებია ეს, ტვირთების ასაღები, უბრალოდ ტვირთების ასაღებად განკუთვნილი, რომელი სატვირთო ყავს, აი ეგ რომელიმეს მიუ ესე იგი აირჩევ, არა აქვს მნიშვნელობა, მაგალითად პირველი, მეორე, რა ვიცი, ან სულ ყველა ავირჩიოთ და ესე იგი აი მარჯვენა მხარეს ესეთი ჩიტი თუ რა ქვია ამას, არ ვიცი, მოკლედ აი მარჯვენა მხარეს თუ აკვირდებით აი წიჭკა ავანთე, ესე ვთქვათ, და ავანთე დავაჭირე მოკლედ ამ წიჭკას ერთ სიტყვით და დანს მივცემ
ვითომ ყავს სტანდარტ ვენი, ყველა ტიპის სტანდარტული ვენი დავაჭირე. Შემდეგ ჩვენ რამხსიგრძე ვენი ყავს, მაგას წერთ. Ეხლა ჩვენ აი აქ დაბლა აწერია, აი length. Რამსიგრძეა? Შუაში არის, ესე იგი, რა რამდენ სიწონის და full to partial. Ეხლა ნახეთ აქ რა ხდება, full and partial. Anu, ესე იგი, თქვენ როგორი ტიპის სამუშაოს აღებას ცდილობთ, მაგაზია დამოკიდებული. Full ნიშნავს, რომ ერთ გზაზე, ანუ ერთ გზაზე შენ მიგაქ მარტო ერთი სამუშაო და მარტო ერთ კანონა ჩამოცალო. Partial ნიშნავს ნახევარს, ანუ ნახევარი რაღაცა ერთ პატარა სამუშაოს აგიღებს და კიდე მერე შეგიძლია დაამატო კიდე რამდენიმე პატარა სამუშაოები, ანუ პატარა სამუშაო, პატარა ტვითებს გულისხმობ რა. Შეგიძლიათ რამდენიმე ადგილას მისატანად გააკეთოთ ეგრე, ანუ რამდენიმე ადგილას ასაღებ მისატანი ტვირთი აიღოთ, შეგიძლიათ ეგრეც. Და შეგიძლიათ მხოლოდ ერთ ადგილას მისატანი ტვირთი აიღოთ. Და აქ ჩვენ თუ გინდა დავაწერთ both ან რომელიმე საუჩეთ აიქიდან, აი both რო აწერია ან ორივენაირად, ანუ შეგვიძლია ავირჩიოთ, ესე იგი, რომ პატარ-პატარები ჩავალაგოთ და რამდენიმე ადგილას მივიტანოთ. სხვათაშორის ეხლა რომ გაჭირდა ეს ისენი ტვირთები, ხალხი ეგრე აკეთებს, ანუ პატარ-პატარებს იღებენ და ბევრ ადგილას ცლიან, რომ უფრო მეტი გამოუვიდეთ, ესე ვთქვათ რა. ხო, ნუ სიტყვაზე ვთქვათ, full მივცეთ, არა აქვს მნიშვნელობა. Start date, რომელ დღეს გინდა დაიწყო, აი აქ წერია today, ანუ დღეს, და end date უნდა ავირჩიოთ მაგალითად, რა ვიცი, tomorrow მაგალითად, აი 20 რიცხვი მივცეთ, დღეს 19-ია. Ანუ ხვალე მისატანი, ნუ ხვალე ვერ მივიტანთ იქამდე 20-21 იყოს. ხო, რომ ამოგვიგდოს რამე სამუშაო მინდა რომ განახოთ. ესე იგი, მიუთითეთ აქ, ესე იგი, რომელ დღეს ვიღებ და რომელ დღეს გვინდა რომ მივიტანოთ. Maximum post age, ამას არ უთითებთ არაფერს, ეს არც ვიცი რას ნიშნავს, არასდროს არ მინახე ეს maximum post age. რას უნდა ნიშნავდეს, ეს არ ვიცი, ამაზე არც დაგვიებულა არასდროს. Filtering, აბა ნახოთ, filtering facturable. ესაც აზე რა რა არის იმას რომ გითხრათ. აბა მივცეთ search. აქ ჩვენ გვინდა შეგვიძლია დავსერჩოთ. ხო, მოკლედ, აი ამოგვიგდო მოკლედ სამუშაოები. ეხლა მე ვარ ლუიზიანაში. და ამოგვიგდო სხვადასხვა ერთი სამუშაო ამოგვიგდო მარტო რა. ზუსტად ჩვენი მანქანისთვის არის, ესე იგი 53 ფიტიანი, ანუ ჩვენი არის 53 ფიტიანი ტრაილერი, მოსაბმელი, თვითონ 53 ფიტია. ნიუ ორლეანში ვიღებთ, ესე იგი, სამუშაოს და ლონგ ბიჩი არის ქალაქი და კალიფორნიაში, კალიფორნია კიდე შტატი რა. ესე იგი, აქედან დედჰედი, ანუ ცარიელი წასვლა იქამდე, ესე იგი, რა ქვია, ცარიელი რო წახვიდე და აიღო მაგალითად ტვირთი, გინდა ესე იგი 29 მილი აქედან, სადაც ახლა ჩვენ ვართ. და ერთი წამით, მეგობრებო. ხო, ესე იგი, სად ვიყავით? აი აქ ვართ, ხო. მოკლედ, ნიუ ორლეანში ვიღებთ და მივდივართ ლონგ ბიჩზე კალიფორნიაში რა. ამას დავაწვეთ. ამას გვიჩვენებს, ესე იგი, maps, საიდან სად მივყავართ. ესე იგი, ჩვენ ვართ ახლა აი აქ. აი აქ. და აი ხაზიც გვიჩვენა, ესე იგი, გზა თვითონ კალიფორნიამდე. 1800 მილია. 1800 მილს, ესე იგი, უნდა 11. ესე იგი 1800 მილი, 1800 მილი არის 20, შეიძლება 30 საათი ვთქვათ რა. მე ეს ვფიქრობ რა, შეიძლება ვწდები ახლა. ხო, ესე იგი
ვიღებთ New Orleans-ში, Louisiana-ში და მივდივართ California-ში. Წესით, აი ახლა აი რეიტი რო აწერია, rate რო აწერია, ესე ქართულად ვიტყვი, რომ ყველამ გაიგოს, შეიძლება ბევრმა არ იცოდეს ინგლისური. Rate რო აწერია, აქ უნდა ეწეროს ახლა, მაგალითად თანხა რამდე სიხდიან და ესე იგი 20-ში არის June 20, ანუ 20 იღებ ამ სამუშაოს და ჩამოცლის პერიოდი არ წერია, ესე იგი ეს ნიშნავს, რომ როცა დაუკავშირდები, აი იმ დაბლა არის details-ი, ანუ ინფორმაცია ყველაფერი, ანუ ჩვენაირი მანქანა ჭირდებათ, 42000 pound-ია, ესე იგი 42000 pound-ი უნდა დაუდოთ. Pick-up-ი, ანუ აღება, სამუშაოს აღება 20 რიცხვში, ანუ ხვალეა, შეიძლება დილის 6 საათზე. იმიტომ რომ აქ წერია, ესე იგი, რომ 6 საათი და 52 წუთია დარჩენილი პიკაპამდე. და აი ეს იმეილი რო წერია, dave@zagluka-shipsecuring.com, ეს არის ბროკერის იმეილი. ანუ ამ ბროკერს უნდა მივწეროთ და აქ წერს რომ number not working currently please email me email. ნომერიო არ მუშაობსო და თხო იმეილი გაუმიგზავნე. ხო, ესე იგი რა მითხოთა, ხო, კომპანიის სახელი აქ წერია, აი კომპანიის სახელი, საიდანაც იღებ, ესე იგი ამ სამუშაოს, MCDOT-ი რამე რუმე, credit score ნიშნავს, ანუ აი ეს credit score არის, ესე იგი კომპანიის სახელი, ესე ვთქვათ, როგორ მუშაობს, ანუ 100 credit score-ი აქვს და ესე იგი თუ დააშავებს რაღაცას, რაღაცა როგორ ვთქვა ქართულად, violation-ი, ესე იგი რაღაცა დარღვევები თუ ექნება, ქულებს აკლებენ რა. ეხლა ამას ნორმალური ქულები აქვს და მოკლედ 97 კაია. ესე იგი days to pay, ანუ ეს გიხდის, ესე იგი 16 დღის გამალობაში. Reviews, ანუ ხალხი იწონებს როგორც 4 ვარსკვლავი, ანუ ამის კომპანიაქს და ნუ ეს არის რა. ხო, ანუ აი რა არის ახლა, მეგობრებო, როგორ უნდა დაუკავშირდეთ, აი ეს ლურჯად ახლა შუაში იმეილი რო აწერია, ამას უნდა დავაწვეთ, მეგობრებო, და დაუკავშირდეთ თვითონ იმ ბროკერს, ვისაც არის ეს სამუშაო რა, ვისაც აქვს აღებული ეს სამუშაო კონკრეტული ადამიანისგან რა, და ამ ბროკერს უკვე მოველაპარაკებით თანხაზე, ის გვეტყვის რაღაც თანხას, ჩვენ შეგვიძლია რომ დავამატოთ თანხა, იმიტომ რომ არ გვაწყობდეს სიტყვაზე ახლა 30 საათი რო ვიაროთ, ჩვენ გვინდა, ესე იგი მინიმუმ 600 $1000 $1000 მარტო დიზელი გვინდა მინიმუმ, ესე ვთქვათ რა, $1000 მარტო დიზელი გვინდა, 1800 მილი რო გავიაროთ დაახლოებით ვიძახი, ახლა შეიძლება ვწდები, შეიძლება 800 წეყოს რა. გააჩნია ვინ როგორ ასხავს, არა არ ეყოფა, ნუ 1000 დოლარი უნდა ყველა ვარიანტში რომ ჩაასხა დიზელი ახლა და 1800 მილი გაიარო რა. თან 42000 ფაუნდი, ანუ ფუნტია, მე მგონი ქართულად, ხო? 42000 ფუნტი, ანუ ძიმე ტვირთია. 42000 ფუნტი ახლა ზუსტად არ ვიცი ტონებში რამდენია, მაგრამ აი მძიმე ტვირთია რა და მძიმე ტვირთი ესე იგი მძიმე ტვირთს როცა გიდებენ მანქანა ძალიან ბევრს წავს რა, მეტუმეტეს 42000 ფაუნდი, სულ 45000 ფაუნდის დადება შეგილია მანქანაზე, მაქსიმუმია ესე იგი რა. ხო და ეს ბევრს წავს ესე იგი რა, და ანუ $1000 ან ეყოფა ან არა, ანუ შენ ფაქტიურად უნდა გამოართვა ესე იგი ამ ბროკერს ალბათ მინიმუმ $1800 რო დაგჭეს, ესე იგი 3600 გამოდის, 1800 3600, ხო არის? ესე იგი მას უნდა გამოართვა, ეხლა ვიფიქრებ უბრალოდ და გავაგრძელებ ვიდეოს, მეგო. ესე იგი 3600 არის $2. $4000,
anu am tuirchi 4000 dolaris ageba gamodis daakhlobit 2 dolari da ragatsa tsentebi ra 4500 dolari ro mogtses am tuirchi ikneba ai 5 anze sakme ese vtkot ra 4500 dolari ro gamuarto am brokers ese gi am samushaoshi magari ikneba mara rakhan ekhla datseulia reiti anu datseulia fasebi titon tuirtebis ძალიან ძნელია რომ გამოართვა ესე იგი ეგ ფასი რა და ალბათ დაახლოებით 2 დოლარს მოგცემს ესე 3600-3800 დოლარს ესე ვთქვათ ამ ტვიჩში ეს არის ჩემი აზრი რა იმიტომ რომ დაწეულია თვითონ ფასები ესე ვთქვათ რა 2 დოლარზე ნაკლებით კიდე არ ღირსია რული იმიტომ რომ შენ არ გჩება მე მანქანის გაკეთება იქ ცვეთა იქ ამ ხელა გზაზე მიდიხარ ამე რომე ყველაფერი მოკლედ არ ღირს მოკლედ ეს იყო და ეს მეგობრებო ეს დი კარგი აპია შეგიძლიათ ნახოთ შეგიძლიათ ესე იგი დაათვალიეროთ როგორ მოგეწონებათ ნახოთ მთლიანობაში ესე იგი ადვილია ჩემი აზრით ვინც ინგლისური იცით უფრო გაგიადვილდებათ მე ესე ვფიქრობ ბავი პო ჩვენ სადავართ ეს რუს რუსეთი ან გვინა რუსეთში აა ეს რუსეთა აი თბილისი აა ეს ცოტა იუმორი ჩავთოთ რა მეგობრებო რა განახებ თბილისში მე საცხოვრო მეგობრებო დაახლოებით ესე იგი ვარკეთილი აქ არის ხო კახეთის სადგეცილი აქ არის დაახლოებით აი სადღაც საჭანდაბაში კახეთის სადგეცი და უცნაური მაპია და მოსკოვის გამზირი, აი ვიპოვე. მოკლედ, აი მოსკოვის გამზირზე 124 სკოლაში ვსწავლობდი, მეგობრებო. და ახლობებით რაღაც აი აქ არის რა. და მე ვცხოვრობ კაიროს ქუჩაზე. კაიროს ქუჩაც და ახლობებით ლორდ კიფანიძეა ეხლანდელი კაიროს ქუჩა. აი აქ სადაც ვცხოვრობ მე, მოკლედ რა. აი ეს იყო და ეს მეგობრებო რა. იმედია გამოგადგებათ ეს ვიდეო. იმედია ესე იგი ადვილად ავხსენი. უადვილესი აპია, მოკლედ. აი სამუშაო, სამოძებნა ამ იმეებში, რა ქვია, ამ აპებში ესე ვთქვათ. როგორ უნდა მოძებნოთ, როგორ უნდა ქნათ, ისე რომ აიღოთ სამუშაო, აი ესე იღებს ჩვეულებრივი დისპეჩერი. ანუ ეხ მე რომ მქონდა დადებული დისპეჩერის კურსები ისწავლეთ მეთქი, კარგია მეთქი და ასე შემდეგ. აი ეს უნდა გააკეთოთ მეტი არაფერი რა. უნდა დაუკავშირდეთ ამას რომ ეხლა აიქ ჩაწერთ საიდან სად არის მისატანი. აი ისე ეს უნდა გამეკეთა ეხლა უფრო ცოტა ის რაღაც სხვანაირად, მაგრამ მე ვფიქრობ რომ ადვილად ავხსენი რა, იმიტომ რომ ეს არის რასაც სწავლობთ დისპეჩერის კურსებზე, ესე ვთქვათ. უფრო მეტი დისპეჩერის კურსებს რასაც გასწავლიან უფრო მეტ რაღაცას. ესე იგი გასწავლიან რა უნდა მიწერო, როგორ უნდა ეკონტაქტო თვითონ ბროკერს, ესე იგი რაზე გაწერინებს ხელს, არის 5-10 წუთის საქმე, აი მაგის შესწავლა რა, ესე ვთქვათ რა. უადვილესია, მეგობრებო, სხვათაშორის დისპეჩერის ესე იგი დისპეჩერის ვიდეო გვაქვს ჩვენთვის დისპეჩერზე, რომ ჩავწერ მეთქი, რომ დისპეჩერის კურსები ისწავლეთ მეთქი, იმის დაბლა კომენტარებში ბიჭებს აქვს დადებული, ესე იგი სად უნდა ისწავლოთ, როგორ ისწავლოთ, რანაირად, შეგიძლიათ ნახოთ ის კომენტარებიც იმ ვიდეოს ქვეშ. და ეს იყო და ეს, მეგობრებო, ჯანზე იყავით, მაგრათ იყავით, არ მოიწყინოთ რაც თავარია.